ეს არის ჩვენი პირველი YouTube vlog-ი და ძალიან აღფრთოვანებული ვარ, იმიტომ რომ ძლივს ვაღირსე ხალხს და ჩემ თავსაც პირველი YouTube ვიდეო. ეს იქნება vlog-ი მოგზაურობის. მინდა რომ გაგაცნოთ ჩემი მეგობრები. რომ იცოდეთ ვისთან ერთად ვარ რა ტრიპში. მოებზადეთ. თამთა. ეს არის Tango და აქ უნდა იზეს თაკო, მაგრამ თაკო გასულია. ბავშვობიდან ვოცნებობდი რომ ეს ღირსშესანიშნაობა მენახა და ჩავსულიყავი იქ და ძალიან უცებ რენდომად დაიგეგმა ეს ტრიპი და ძალიან რენდომად ვხედავთ ახლა აეროპორტში და ველოდებით ჩვენს გაფრენას. ძალიან ბევრი ვიდეო მაქვს ანახე, ფილმიც და აი ვიცი რომ მართლა საოცრებაა რა იქ ჩასვლა, ამიტომ იმედი მაქვს რომ მოოდინებს გაამართლებს და ეგრე მგონია რომ გაამართლებს, მაგრამ მან რა უნდა იყოს ესეთი რომ არ გაამართლოს. ამიტომ აი თაკოც მოდის. მოდი ჩემს YouTube მაყურებელს მიესალმე, რომელიც ალბათ 10 კაცია მხოლოდ ჯერ. ჩავსხედით თვითმფრინავში. და მალე გავფრინდ. მერაბა. ბიზ გელი. გელიოგულ. გამოვიწინეთ. მე თურქულ სერიალსაც ვიყურებ. და ეხლა მივდივართ. მთელი დღე გზაში ძლივს ჩამოვაღწიეთ და ჩამოვეპეყვეთ. Ანი გამოშვი. ნუ მაშინე ჩამოსვლა ცოტა საშიშია. მაგრამ არა უშავს. ვაუ. თაკო. თაკო, როგორ მოგწოს აქაურობა? ნამყოფია. ეს სიტუაცია. ამაზე უკეთესიც ნამყოფია. აუ, ჩემი. ვერ გამომტყუა ვერა. Wow, thank you so much. Thank you. საითი წევა, აი აქეთ. ვაუ! რა ლამაზია. რა კარგია. ხახტო ბათუმი. რა სილამაზეა. ძალიან ლამაზი ხედია, რაღაც ეს განათება, რაც თავარია წყალი არის ძალიან კარგი. აი ეს წყალი დაგვახვედრეს და ძალიან გემრიელია. $10 იყიდა. როგორც თენგო ამბობს ეგვიპტური კოტონი. ეგვიპტური კოტონი, ცაკაი. ძალიან ლამაზია. ზავლა შეკრა. ვითომ. კომენტ შემიკარ. აბა მიდის გატესტვები თაკოზე. მოიხსენეთ მას თავი. აჰა. ტუტორიალი. როგორ შევიკრათ თავშალი? თუ რა ქვია ამას? ეგვიპტურად. კოტონი? კოტონი. ეს რა არის? ესე მე ვიკეთებ ხოლმე, თამთა ეს რა არის? ეს ტუტორიალი არ არის, უბრალოდ ამოჭერით. გააკრეთ. კუკუ მომწონს. ლამაზია. ცოტა ძალიან უცნაური ქვეყანაა რა, იმიტომ რომ აი ესე გიყურებენ. გაკვირდებიან, გაშტერდებიან, მესმის, რომ მათი წესებისგან ძალიან განსხვავებულები ვართ ჩვენ და სხვანაირად ვიცმევთ, სხვანაირად გამოვიყურებით, ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან უცნაურია, რომ ვიზა გჭირდება, რომელიც ჩამოხვალ თუ არა ეგვიპტეში, სანამ გაივლი პასპორტ კონტროლს, იხდი უბრალოდ $25. ახლა განახებთ. თან როგორი რაღაც არის, არავის არ ეუბნებიან ამ ვიზაზე უარს, უბრალოდ აი ჩათვალეთ, ქვეყანაში რომ შეხვიდე $25 იხდი რა. აი ეს არის. ეს ფურცელს გაძლევენ, მე მიდიხარ პასპორტ კონტროლს და ეს გოგო აქ ჩაგერტყავს ამას და მორჩა. ამით შემოდიხარ ქვეყანაში. აი მართლა ძალიან უაზრობა რაღაც არის, იმიტომ რომ ყველა შემოდის ჩვეულებრივად, არავის უარს არ ეუბნებიან და უბრალოდ ქვეყანაში შემოსასვლელად იხდი $25 რა.
ამ ყველაფერთან ერთად ის ავიაკომპანია, რომლითაც მგზავრობთ, გაძლევთ რაღაც ფურცელს, სადაც უნდა შეავსო შენი მონაცემები, პასპორტის ნომერი, სად დაიბადე, საიდან მოდიხარ, სახელი და გვარი. მეტი არაფერი. ეს ფურცელიც უნდა მიუტანო, აი ვერ ხვდები ესეთი დეტალები რა საჭიროა. ეს ფურცელიც უნდა მიიტანო იქ პასპორტ კონტროლზე. გადაიხდი $25 და უბრალოდ შემოდიხარ ქვეყანაში. ეს არის და ეს. ნაირად დადია ღმერთო ჩემო, ზოლში ხო არავინ არ დადის. აი არ აინტერესებთ, ასიგნალები ყვირიან, კივიან, წივიან, ისეთ გზებზე გადადიან ხალხნო. ისეთ აი წარმოიდგინეთ კახეთის გზატკეცილზე რომ ვიღაც გადავიდეს ესე ფეხით. თან არც გადაირბინოს ხო? აი გადარბიხარ ერთია რომ არ დაგეტაკო. აი ეს მისეინობს. არც გიყურებს, აი რომ უსიგნალებ, არც გიყურებს, გადადის, თავის საქმეს აკეთებთ და აცადე, აი ეგეთი სიტუაცია. ისე ახლოს დადიან მანქანები ერთმანეთთან რომ მარტო ყოველ წამს მეგონა რომ მეთქი ახლა ავარიაში მოვყავი თუ რაღაც მზღოლმაც გაგოფრთხილა რომ ანუ აქ ძალიან ქაოსი არის წინასწარი ცოტა ჩავჯექი თუ არა მანქანაში ეგრევე მივხვდი რომ მეთქი აქედან ახლა ცოცხალი ჩამოვიდეთკო დილამშვიდობისა საქართველო სარი ჩემი მეიკაპი просто იმ ბოლოსაა განთო დარჩენილი ის თეთრის ზედანაწილი რომელიც მე გახურდა მზეზე ხო უნდა შევიდეთ პირამიდაში და იმიტომ რომ არ შეიძლება კამერის შეტანა უნდა yes okay ახლა დავწოვო ჩემი კამერა გაჩერებულები ვართ გამოვედით ვაუ მოკლედ გოგოები ჩამოგჩნდნენ, იმიტომ რომ ორივეს კლაუსტროფობია აქვს და აქ ვერ გაძლევთ. იმედია ჩანვართ ვიჟებ ტელეფონით, იმიტომ რომ კამერის შემოტანა აქ არ შეიძლებაო. მივდივართ, მივღողავთ. ძალიან ცხელა, ანუ აი, ცხელა ერთია. უფრო უჰაერობაა. Thank you. კლაუსტროფობია აქ არ შემოგვიყვება. აი ზუსტად ხო. აჰა, აი ესე გვიწევს. ესე გვიწევს დრომიანი. მოვედით. და რო აი აქ ეს ყველაფერი დეტალურად ნახოთ. კედლები, ფაქტურა, ძალიან ხმაურია, მაგრამ და შენეხო. I've been there. ანუ ხავდა ვიცით მართლა. ბევრს ვთქაтай. ჰაერი არ არის, ანუ აი საუნაში რო შეგიხარ, არც უნდა იყოს, მაგრამ ხო, ანუ საშინელება ხდება და ბევრი ხალხი რო არის, ეგ არის პრობლემა. ცოტა. ჩემი მდგომარეობა სიცხის. მოდი ამოვატარო. ყველგან ფლიანია. ესეთი შესაძრომები აქვს სადაგზავთ. და ეს უაღმერთია. ვაუ, რა ომაზე დაცვიათ. აი ეს არის მოკლედ ჩვენი ამბავი რა. აი აქ შევეხები. შემოხვალთ თუ არა? რომელიც ყელა თუ წამოვიღე არ მომეკაროთ. ნელ-ნელა უფრო გრილდება, აი კაია რა. იმიტომ ზებით არის აი საშინელება, ხალხო. მართლა აი ძალიან ცხელა. ასე. გამოვედით. აქ არის არა გამყინვარება. აქ არის გამყინვარება, ეს სათუყავით, მაგრამ ძალიან მაგარია რა, უეჭველი უნდა მოხვიდეთ ხალხო, ძალიან ესწორებს. ხოდა წავიდეთ სხვა ადგილებშიც. ეგა 15 წუთი ამბავია. ვაიმე როგორი ცივია. 15 წუთის ამბავია ხო და ხო არა აი მაქსიმუმ 15 წუთი გინდა დახვიდე, ნახო, ჩამოხვიდე და всё რა. აი ძალიან სწრაფად იზავთ, ამიტომ არ დაგეზაროთ. Yes. აჰა, ჩვენი გოგოებიც ჩვენს ეგვიპტოლოგთან ერთად დგანან, იმიტომ რომ ვერ შემოვიდნენ კლაუსტროფობიის გამო და მე და თენგო დავაწვევით ახლა. ჩავდივართ პირამიდიდან. მოკლედ, ანუ აი დგავარ აი ესე. რა სიმაღლეა ხალხო არ ჯერა, ანუ რანაირად მოიტანეს ამხელა. ანუ მარცხალ საოცრებაა რა შეხედეთ აი.
აი რო დავდივარ წეთ, მე მგონი უფრო მიხვდებით, რომ ინახეთ ეს კაცი და ანუ ხებამდე წდება ეს ის რა. Now we will go to the panoramic area. Yeah. Granite from the lower part and in the upper part limestone. აჰა. ესეც ჩვენი სამი პირამიდა. აი იქით ჩანს ის ორი პატარაც. და აი იქაც ერთი. ძალმეზია. ხო, ხო. ცოლების დემების. მე და პირამიდები. Yeah, but this is not allowed. ესეც ჩვენი სფინქსი. ვაუ! That one gardenia, number 11. ვაიმე, რა მაგარი სუნი აქვს. You can use any essence, not just gardenia. تخيلي واحدة حلوة قوي. აქ ამზადებენ მოკლედ სუნამოებს, პარფიუმერიას. ხა გაგვიმას But I want to do something პინცლდნენ. before when ჩაიყავა. What's that? What? hibiscus juice and another one tea with milk. ბისკუი? Our traditional drink. ჰიბისკუსი. Hibiscus. Hibiscus. The flower of hibiscus. The flower of hibiscus. You like it? I will give you a little story. Okay, now we will start. It's so good. Now we'll start. Yes. Oh. აჰა. ჩამივიდა ყველაფერი. არ გავაკეთე. Baby, ამ მგონია რომ ახლიდან დავიბადე, არა? ეს არის ჩემი შენაძენი. რაც ვიყიდეთ, აქ აი აქ დევს ჩემი სუნამოები და აი აქ. აქ დევს აი ესეთი კრისტალები და სუნამოები რო ჩაესხა. სხვადასხვა ფერებში. ეს არის ძალიან კაი რაღაც არ მახსოვს სახელი რა ქვია, გონზე არ ვარ. დიფუზორი? აქ უნდა ჩაასხა მოკლედ ის სითხე. სუნამო და აქ პატარა სანთელი და ეს რომ ამას გაახურებს, წამოიღებს მთელ სუნს და ოთახისთვის არის იდეალური. და ესენი ავარჩიე თითო სუნამოსთვის თითო. და ეხლა არჩევს თაკოც. ალბათ აღარ ვიყიდი სუნამოს 1-4 წელი, იმიტომ რომ ისეთი კაი სუნები ავარჩიე და ისეთი გამყოლი, იმიტომ რომ ეთერზეთებია ესენი, რომ ეხლა მოვედით მუზეუმში. ნახეთ რა ლომეზია. საწუხაროდ ისევ მიწევს რომ ტელეფონით გადავიღო, იმიტომ რომ არანაირი კამერის საშუალება არ არის აქო, იკრძალება ყველაფერი. ამიტომ ეხლა შევდივართ მუზეუმში. პირველ სართულზე შევძლებ გადაღებას, მეორე სართულზე საერთოდ არაფრის გადაღება არ შეიძლება, არც ტელეფონით საერთოდ გძალება. ამიტომ ვეცდები რომ მაქსიმალურად დაგათვალიერებინოთ აქაურობა. და ძალიან ლომეზია. ესეც ჩვენი მუზეუმი. რამდენი არის ხო ვთქვათ. აი საოცარია მართლა. დეტალები. შიგნიდანაც კი მოხატულია. ერთად შემორა საოცრება. ან ჯერ ხა ამას ლაივში ვხედავ. საოცრება. ტუტანხამონის ბაბუა და დედა. თუ არ ცდები ხო? შეხედეთ, იმაში იდო ეს. სასწაულია. მოკლედ აქ წერია afterlife-ში რა ხდებაო, იმიტომ რომ ამას ჯეროდა დრო სიკვდილის მერეც რაღაც არსებობს და აი არის ახსნილი ყველაფერი. მეც მაიცის რა წერია, მიდი და გაიგე. ძალმაზია, მაგრამ იმიტომ რომ მესმოდეს რა წერია, რომ გავიკო. რას ფიქრობდნენ? ნების წინ, რომელიც არ გაღწევს. ჯერათ რომ ეს ნამდვილია, თმაც კი ყველაფერი აბსოლუტურად არის ნამდვილი. რომელიც აკულეს მოწა. ნუ მომფიცირება რომ გაუკეთეს არ გაიგწნა. თუ რამე აქვს ჩატენილი შიგნით.
ღია აქვს თვალები და შენ რა აქვს? ღია, ხო. საოცრება ჯერა შოქში ვარ. შეხედე. მე არ მინახავს არას როზეთი რაღაც შოქში ვარ. მე ბალზამირება რამდენ შვება. Quasi è meglio? მათი ტრანსპორტი. დეტალები ხმარ მჭირა. აი ეს არის მათი მასკები, იუია და ტუიასი. მაგრამ ჩემთვის საოცრება ის არის, რომ ეს არის სკამი ამათი. ესეთი პატარები როგორია, შეხედეთ ჩემი ხელი. Here first, after that they come. ეს არის დედოფლის სარკოფაგი და არის უგრძელესი. რაც ვნახე, ყველაზე გრძელი არის ეს. და ვაუ. აშკარად ძალიან მაღალი იყო. გიგანტები. დეტალები ვერთ. ანუ ხალხს რა ეფორტი აქვს ჩადებული აი ამ ყველაფრის გაკეთებაში. ну, ამათთვის გარდაცვალება და afterlife უფრო მნიშვნელოვანი იყო აშკარად. ესეც ჩვენი იმჰოტე. დიდესი ლოდი, რომელზეც არის ამოტვიფრული ყველაფერი. მე გავიცოდე ახლა რა არის და რა წერია. საოცრება. თითის დადება მეშინია. წყილ არ ავიკიდო. He is wearing the full spear. Yes. He's wearing the aureus, center of protection, and he's wearing the white crown of upper feature. ანკ უჭირავთ ხელში და ვინც არ იცით, ეს არის The Life of Key და აი ეს ნაწილი, რაც ახლა თითით მოგიხაზეთ, არის ქალი და ეს არის კაცი. და ამათი შერწყმა არის Key of Life. თან მაგარია. დედოფალი, მეფე და სამი ქალიშვილი. ძალიან ლამაზია და ძალიან დიდია. აქ მთელი საოცრება, თვალები შეხედეთ. ესე არის ნაპოვნი. ძალიან უცნაური რაღაც არის, რომ ესეც ჩვენი ვიდეოს დასასრული. ორდღიანი ეგვიპტის ვლოგი. ხვალ მივფრინავთ ლუქსორში და მინდა რომ მეორე ვიდეო გადავიღო ლუქსორიდანაც. არ მინდა რომ ძალიან გაიწელოს ეს პირველივე ვიდეო, ამიტომ აქვე დავამთავრებ და დავამონტაჟებ და განახებთ. იმედი მაქვს კარგი გამოვა. პირველი ვიდეოა, წარმოდგენა არ მაქვს რა, როგორ და რანაირად გადავიღებ, მაგრამ ალბათ გაერთობით, ბევრი რაღაც თან ვერ ჩავსვი, არ შეიძლებოდა გადაღება, ისეთი საოცარი რაღაცები ვნახეთ, აი ისეთი საოცარი, რომ მართლა გული მწყდება, რომ ვერ განახეთ სათანადოდ. ბევრჯერაც დამავიწყდა, რომ უნდა გადამიღო ვიდეოები, მაგრამ მართლა სულ თვალიერებაში რომ ვარ, მავიწყდება, რომ სულ ხელში მეჭიროს და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ და გაგეზიაროთ, რას ვაკეთებთ დღის განმავლობაში. ახლა არის საღამოს 9 საათი. ძალიან დაღლილი ვარ, იმიტომ რომ 7 საათზე გავიღვიძეთ. ხვალაც დილით ადრე ვდგებით, რომ გავფრინდეთ ლუქსორში, ამიტომ დაგემშვიდობებით აქ მოვწესრიგდებით, დავიცინებ და შევხვდებით ლუქსორიდან. აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი, არ ვიჯერა რომ ამას ვამბობ. გამოიწერეთ ჩემი არხი, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეო პირველი და რა გინდათ რომ ნახოთ, ჩემს არხზე ესეც დამიწერეთ და რა თქმა უნდა რჩევებსაც მივიღებ. ოღონდ გთხოვთ ლანძღვის გარეშე. ჯანსაღი კრიტიკა მისაღებია. დამწყები ვარ, მართლა არაფრის აზრზე არ ვარ, რა როგორანაირად, ამიტომ რაც ვიცი და რის აზრზეც ვარ, იმას გიზიარებთ. რა თქმა უნდა, რომ უკეთესი შეიძლება. ამიტომ მივიღებ თქვენგან რჩევებს და აუცილებლად დამიკომენტარეთ. დააჭირეთ subscribe ღილაკს. არ ჯერა. ძალიან მაგარია.
მადლობა რომ მიყურეთ და იმედი მაქვს არ მოგაბეზრეთ თავი. Bye!